ასიკ ტუალეტში მოდის ხარ ეს შველი რასაც ქვია შველი ზეთი არსა და რა ა ბატონო ნახე თუ არის წყალი ა და ასა მეექვსე დღე არ წყალი არ გამოსულა კიდე მეექვსე დღე და თქვენ წარმოიდგინეთ ამდენი აი ასეთი ამბყოფი რომელიც 10 წელიწადია წევს ლოგინც არის ბიჭაჭული იმას როგორ ჭირდება აბანო როგორ ჭირდება ბაბა დედა საფირფარეშო და როგორ ჭირდება ხელის დაბანვა და პირის დაბანვა ეა რამდენი ასეთი მწოლიარები არიან და რამდენი ასეთი მოხუცები რამდენი პატარა ბავშვები რომლების საკვები როგორ უკეთებს ბავშვი ვის წყალი არ აქვს და ეს მარტო პირველი შემთხვევა არაა ახლა დღეს 10 თვე აქვს ხოვრობდა 25 ჯერ ქონდა ამის პრობლემა ერთი და იგივე პრობლემა წყალი რო არ აქვს ვის მოვთხოვოთ ეს ჩვენი უფლებების დაცვა ვის მერიასთან მივედი ჩვენ არ გვევალებაო სამინისტროში მივედი ჩვენ არ გვეხებაო სამმართველოში ჩვენ არ გვეხებაო აბა ვის უნდა მიუმართოთ ვინაა შენზე პასუხგებელი ძალიან ხშირად გვაქვს წყლის პრობლემა ახლა უკვე მე-6 დღეა წყალი არ აგვაქვს და მიუმართეთ ადგილობრივ ხელისუფლებას დევნილთა სამინისტროს მაგრამ ყოველთვის დაპირებები არის დაპირება რჩება და არანაირი შედეგი არ არის და ამიტომ ძალიან თხოვთ რა ყურად იყონ ჩვენი პრობლემა და რამენადაც გადაჭრან რომ ხალხი არის გაუსადლის მდგომარეობაში აქ 1200-მდე მოსახლეობა ცხოვრობს და წყლის გარეშე წარმოუდგენელია ახლა ბინაში კორპუსში ცხოვრება მოგეხსენებათ. არა და არ მოგვარდა ეს პრობლემა. გადაწყვეტონ ერთხელ და სამუდამოდ ამბობენ ასე რომ წყლის ქვეშა კომუნიკაციები არისო უხარისხო გაკეთებული ეს ჭორის დონეზე დადის, მაგრამ თუ ასე არ არის ყოველთვის შეიძლება ყოველთვის ერთ და იგივე პრობლემა ამ ჩასახლებაზე რო იყოს. ვიცით ეს პრობლემა რომ ყოველთვის იყო პრობლემა, არ არის ინდივიდუალური გამოწვევა, კი არის, მაგრამ არ არის გადაცებული წყალკანალის ბალანსი არ არის ფაქტიურად. ეს პროცედურა მიმდინარეობს და უახლოეს მომავალში გადაცებული იქნება წყალკანალზე და წყალკანალი როცა აიყვანს თავის ბალანსზე ამ შემთხვევაში ეს პრობლემას მოგვარებული იქნება. და შეიძლება დღევანდელ პრობლემას ეს არის რომ საქაჩი არის გაფუჭებული, ეს უკვე შეკეთებული იქნება ხვალისთვის და გამოსწორდება ეს პრობლემა.